ზુંცუ ვაჭარი ერთ ზოფელში ცხოვრობდა ბიჭი სახელად მიტო მას მწوانული მოხავდა და ხიტდა უთენიად გებოდა მიტო კრებდა ცხრია მწوانს და ხურჯინში აწყობდა შემდეგ შეჩდებოდა თავის საყვარელ ჯორზე და ქალაქში მიდიოდა მწვანილი, მწვანილი, გაისმოდა ქალაქის ქუჩებში მის ხმა. მიტოს ხმაზე სახელების ფანჯრები იხსნებოდა. ქალაქის მცხოვრებნი მის გამოჩენას ელოდნენ. აივნებიდან ხალები თოკებზე გამობმულ მოწნოლ კალათებს ჩაოშვებდნენ. მიტოს საფადვე ავსებდა დია სახელისთა კალათებს მწვანილით და გზას განაგწობდა. ქალაქის გარაუბანში ერთი მოზრდილი სახლი იდგა ამ სახლში ცხოვრობდა ერთი მდიდარი და ძუნწი ვაჭარი მდიდაр ვაჭარს ყავდა ლამაზი და კეთილი ქალიშვილი სახელად თებროლე اول جერزه روزდესაც میتو تبرولس سرخ شاولی و گلش صرافات اوزگردبودا ایگی تبرولس سارکمز میواخلودبودا و شسزخبدا ضوانیلی تبرولس یپزس گخسنی دا پنجس داراببس دا مرخواد ازضدی دا میتو اسکالاتاس ضوانلیس ناتولات میتو میندریس قاویلبیت اوفسبدا کالاتاس თებროლე ღიბლით შეხურებდა მიტოს ის კი მონოსხულივით დაგმის ფანჯრის წინ შემდეგ თებროლე დოქით ხელში ჩაيرbenდა სახის კიბეს მიტო და თებროლე ხელი ხელჩაკიდებული მიrbოდნენ цаროზე თებროლის мамამ აიღებს შეიძლება მათი შეხwebdriver ზამბა erthel როდესაც მიტო თებროლის კალათაში ყავილს უწყობდა თავი მაღლა ასია და დაინახა რომ ფანჯრიდან თებროლესაც ਨਾਲსვად მისი мама დახურებდა ძონწმ ამ დედარმა მიტოსケჩოში ჩაავლო ხელი და ეზოდან მოისროლა თან მისახთან გამოჩენა საסטיკა და უგრზალა მიტო დაბრუნდა დამწირებული და მოწგენილი ჩამოჭდა და ფიქრობდა დიდარი როგვიო აღარ დამიცუნებდა ვაჭარი შორიახოს მიტო მხედრები შენიშნა მხედრებმა ქარეშხალივით ჩაუკროლეს მიტოს სახს მაგრამ მან კარგად გაarctია რომ სახეზე შავი ღებები ეკეთათ მიტო დაინტერესდა საით მიკროდნენ მხედრები და თავისი ჯორით უკან დაედევნა შავოსანი მხედრები ტყეში ერთი ბებერი მუხის ძირთან გაჩერდნენ ესე ცხენებიდან ჩამოხტნენ, მუხას მიოახლოვდნენ და საიდუმლო სიტყვებით წარმოთქვეს. მეტო თვალებს არ უჯერებდა, როდესაც ვეებერტელა მუხა ჰაერში აიწია და გამოჩნდა დიდი ორმო. ხეტრები თავის ცხენებიანად ორმოში ჩახტნენ და გოუჩი დარდნენ. მეტო ჯერ გო სვერმოსულიყო, რომ ორმო და მხედრები ამოცვივდნენ. როდესაც მხედრები თვალს მიეფარნენ, მითო მივიდა მუხის ძირთან, ჭუმა цар მოთქვა, საიდუმლო სიტყვები რომალთა წვრი მოხრა და მუხა ისევ აიწია. მითო ბორმაში ჩაიხედა, შემდეგ შიგჩახტა და გამოქვაბულში აღმოჩნდა. გამოქვაბულში окроти сawsze управі скирідка тавидан мито дайбна магра малеве моего конс амойго тависи киса та окрос бонетбит гаозо гахаребули мито миадка теброле салс мито окроти сawsze киса теброле мамас гауцода та калишвилис хелис тхова კინდავეთ ესეთი ქისა მომიტანე და კარიშუს მოგათხოვე მიუგო ძუნწმა ვაჭარმა თებროლეს мама ფიქრობდა სეიდან აქვს ამ საწოდავს ამდენი ოხრო ალბათ განციიპოვნა ლიტო ისევ جاءე მართა მუხისკენ თებროლეს мама კი კუთში აედევდა man karga da inakha rogor chazvra mito ormoshi da ikhedat okhrutis savse khisats amoiqola rodesats mito tsavida dzuntsi vaqari tsmivida khestat tsarmotkwa mitosnatkhami sitqvebi da 40 gamochda vaqare ptkhila tsavida ormoshi da okhrutis savse gamokvabulshi aghmochda man amdeni simdidris danakhvisas штода карга сихарბე مزლია და ხანერცკიზ მიواردებოდა хан მეორეს ზლერმონდა მთელი სიმდიდრის წაღება მოიკიდა ზურგზე რამდენიმე სკივრი და დაიწყო ორმოდან ამობოფღება ამ დროს სკივრიდან ერთი ოქროს ბოდეტა გადმოვარდა და მის ფეხებთან გაგორდა فاჭარი მის ასაღებადაც დაიხარა მაგრამ 스키블ები გადმოცვივდა და ხარბი ვაჭარი ქეშ მოიყოლა ბევრს ეცადა ზუმცი მ დიდარი განთავისუფლებას მაგრამ ვერ გამოძრა ამ დროს гайсმა ცხენების ფლოქების ხმა 40-დან მხედრები გამოჩდნენ ისინი გამოქვაბულში შევიდნენ და დაიнахეს კიურში მოყოლილი ვაჭარი. მათ ისიშვეს იარაღი და მახეში გაბмол ვაჭარს დაომისნეს. ორმო დაიხურა. ამის შემდეგ ძუნცი ვაჭარი აღარვის უნდა ხავს. მიტო და თებროლე ისხნენ და ელოდნენ მის დაბრუნებას. გადიოდა დღები მაგრამ ვაჭარი არსაჭანდა თელი ამხნის განმავლობაში მიტო და თებროლე ერთათიყვნენ მეშვიდე დღეს კი ეგესიაში ჯვარ დაიწერეს შემდეგ ეყოლა შვილები და მათთან ერთად დაიწეს მშვიდი და ბედნიერი ცხოვრება